Manas mtsire biznesi avgustos omma sheizira. Isakhla kredit impost tsud gadamxtelta shavsiashia sheqvanili da 7 tslis ganmavlobashi vertserti bankidan kredits ver aigebs. Ну рагаца ხო უნდა იყოს შეღავათი ადამიანისთვის რო ჩავარდი ხო ამ ომის პერიოდის შემდეგ აი ძალიან ვაჭრობაც არ იყო არანაირად ნაშთი დარჩა ძალიან ზაფხულის ბევრი ხვალე ორსაცო არ გადააცილო ეს თანხა თორე პრობლემები გექნება ბინას დაგილოქავთ ომის შემდგომ საქართველოში საკრედიტო პოლიტიკა არაოფიციალურად ყველა ბანკმა შეცვალა კრედიტების გაცემა პრაქტიკულად შეჩერებულია ხოლო ომამდე აღებული კრედიტების ვერ ან არ გადამხდელი სუბიექტების რაოდენობა კატასტროფულად იმატა. ფიზიკურ პირებზე არის ეს 30 დღის გადაცილებიდან იწყება, ანუ 30 დღეს თუ გადაცილებენ უკვე ფაქტიურად ბანკები და სხვა ფინანსური ინსტიტუტები ჩვენ გვიძგავნიან ამ მონაცემებს და იურიდიულ პირებს რაც შეეხება 60 დღე არის გადაცილება. 60 დღის შემდეგ გვიგზავნიან. ესე იგი ვადა გადაცილებულ და სასამართლო ინფორმაციის შესახებ მონაცემთა ბაზაში არის სადღაც 150,000-მდე ჩანაწერი, სადღაც კი არა, ეგრე 150,000-მდე. ერთ-ერთი მათგანი ჩვენი რესპონდენტია. ბანკიდან ზეწოლის გაძლიერების შიშით მას საკუთარი ვინაობის დამალვა გთხოვა. ეს 90 დოლარი სიძემ ბეჭედით დაალომბარდა და მომიცა. და დანარჩენს კიდე ველოდები რომ დღეს შევიტანო. 90 ოქროს ბეჭედი დაალომბარდა. მინდა რომ გადამინაწილონ ის თანხა რომ ნელ-ნელა შევიტანო და გადავფარო. მე ხო არ ვიცახი რომ აი არ შევიტან და არც ვიმალები არანაირად. ყველა ზარზე ვპასუხობ თუ საჭიროა გავდივარ და ველაპარაკები. მაგრამ ძალიან ადამიანს ყველანაირად აი საზღვარს გიმაშვებიან რომ მაგათ მოვალეობაში შედის რომ დამელაპარაკო და არა გადამიყვან ჭკუიდან და ისტერიკები და ის ზოგადად ბანკის უფლებები კანონითა და ხელშეკრულებითაა განსაზღვრული და მათ მართლაც აქვთ უფლება დაეუფლონ ვერ გადამხდელის უძრავ ქონებას და ნივთებს. თუმცა უხეშობა და ფსიქოლოგიური ზეწოლა ბანკის თანამშრომელთა პირადი ზნეობის საკითხია. Problemuri kreditebis amoghebis miznit bankebis specialur samsakhurebs mimartaven. Ert-erti aseti SHPS saimedo aukcionia. Ras vagetebt, rasi gamoekhateba chveni mushobis spetsifika. Vatqobindebt da vuxsnit mas rom ai aseti problemebis tsinashe dgas, nu ratkomunda manats itsis. Vuxsnit ro ai es amas qoveldgeurat tu ravdenadats vadashi gaitseleba es qolaperi finansurat zaraldeba qoveldge es sagat jarimebi erizxeba nu is jarimebi rats khelshekulobit ai ratkomunda gatvaretsinebuli da mizashetsonelia ro ai am sesxis dafarva daiqos tu srulad ver gadaixtis etapobrivad mains da shemdgomshi vtankhdebit vjerdebit ragats gonivrul vadaze შეიძლება იყოს 1 თვეს, 2 თვეს და ასე შემდეგ. ანუ მისი შესაძლებლობიდან გამომდინარე, მას რა შეუძლია? როდის რამდენი შეუძლია გადაიხადოს? აი ამასთან შევთანხმდებით თუ არა და აი შემდგომში უკვე ამის და შეთანხმების და მიხედვით იწყებს აი ამ გადახდას. სხვა მექანიზმი იძულებით ჩვენ სამსახურს არ გააჩნია. კარგი იქნებოდა ყველა ბანკი, თუ მათი დამხმარე სამსახურები მხოლოდ რჩევადარიგებით იფარგლებოდნენ. ნანა შემთხვევაში მევალეები ნამდვილი რეგატიორებივით იქცეოდნენ. ძალიან მიწოლით დაიწყეს რეკვებით, შეწუხებით იმით. და მერე მოვიდნენ სახლში, ნივთებს გავიტანთო, დავლუქავთ ფინანსო. იმ მუქარით ყველანაირად. მერე მაღაზი დამიწყეს, რომ აქ სადღაც არ ვიცი, წერეთელზე თქვა თუ პეკინზე. დედა ისე 2-3 თვის ბავშვთან ერთად გარეთ გავყარეთო. იმის გულისთვის, რომ ვერ შეიტანა 1200 ლარი და მეორე დღეს ეგრევე იშოვა, ანუ ფული შევნა ხო შეიძლება, მასე შენც მოგექცეო და აი ვიყურეო გარედან როგორ გავიტანთ აქედან. დედაჩემო ვერაფერსაც ვერ გაიტან, დავამტრო, მაგრამ თქვენ არ გაგატან. Ну ძალიან უხეშად, სუფეხებზე მკიდია. ახლა ბანკირთა კეთილნებაზია დამოკიდებული. დარჩება თუ არა ნანა თავის მცირეწლოვან ბავშვთან ერთად ქუჩაში. ქუჩაში, სადაც მრავალი გაჭირვებული ადამიანი ეძებს სარჩოს. ბანკის თანამშრომლების უხეშმოპყრობას და ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე რეგიონებიდანაც გვიყვებიან. ფოჩი ამ ყველაფერმა ხშირ შემთხვევაში კლასიკური ტერორის სახე მიიღო. 31-ში ვინ დადებოდი საახალწოდ. და მოვიდნენ ჩემთან, ხო და გინდა თუ არა ბანკის ფული გადაიხადეო. ადგენ და ჩამიცეს ბანკანაში მთელი ამასთან მიდი, იმასთან მიდი, სხვა ვიყავ, იმე რა ქვია 31-ში ყველას მისი გაჭირება აქვს და
ასე დაწყობილი ფული ის აქვს. და იმდენი ქნეს დედაცარი, იმდენი ქნეს რომ მაინც აი სულ კაპიკობით მოშავინეს ფული და განამახტევინეს. რომ დაი ძლიერძლიობით და რასაც ხია რომ წვალებით ვიშოვე ფული. რა არის რობერტი უშევარი და დარჩა ფაქტიურად თორე რა არის გადახტელი ვიყავი და იმიტომ ვიღეთ ეს ხიტო ძალიან ცოტა თოც არ ყავს ფაქტიურად მიგონი პატრონი. უშევარიო თითქმის ყველა უშევარია რა ვიცი ძალიან ცუდი მდგომარეობა ფოჩი. ზოგი თავს იკიდებს, ზოგი ისა აკითხავენ მე სახში და რა ხდა იმან თუ თავი ჩამოიკიდაო შენ უნდა გადაიხადო პატრონებს ეუბნებიან და კი არა ერთი ორი სამა ჩამოიკიდა თავი. რო ფული ვერ გადაიხადა იმის გულისთვის. ეს არის აბსოლუტურად ის მექანიზმი, აბსოლუტურად გაუმართლებელი მექანიზმი, რომელსაც აზრი აქვს დაკარგული. ამ პატარა ქვეყანაში 150,000 კაც რომ დაბრაკავ, მოდით პირდაპირ თქვა და თქვა და იტყვი რომ ამას ესე იგი რაკი ცუდი გადამხდელია, ცუდი ბჭყალებში ვიხმაროთ, ამიტომ აღარ მივცე მაწესაც. ამ 150,000 მაგერ აქტიური ადამიანის მაგერ, რომელას 50,000 ელი. შემდეგ რა გინდა ახლა ეს ხალხი აიყაროს საქედან, გადაიხვეწოს, ზოგმა თავი ჩამოიხშოს, ზოგი სხვაგან წავიდეს და შემოვიდნენ სხვა ქვეყნის წესიერი გადამხდელი, განასარი უბრალოდ შეურაცხყოფა ადამიანების არის პრობლემები, ყველა ადამიანს ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა, არის ადამიანები, რომლებსაც ამ შექმნილი მდგომარეობის გამო გაუჭირდათ გადახდა და პერსპექტივაში გადაიხდიან და არის ალბათ მცირერიცხოვანი, რომლებსაც არ შეუძლიათ გადახდა. რა უნდა ქნას ამ დროს ბანკმა? თუ არსებობს რაიმე საგარანტიო, იმ გარანტიის უზრუნველყოფით მოახერხებს რაღაც თანხის ამოღებას, თუ არა და უნდა იზარალონ. აბა როგორ სხვანაირად, თუ მათმა მენეჯმენტმა დაუჩვა შეცდომა და არასაკმარისად უზრუნველყოფილ პირს გაატანა ეს თანხები და ეხლა ვერ უბრუნდება უკან, რა ძალისმიერი მეთოდებით უნდა დამოიღონ, სათხდება ასეთი რამ. 17 წლის ნინოს კრედიტი არ აუღია. მისი შევიწროების მიზეზი მეზობლის თავდებობაა. ხალი მოგვაწაინეს ჩვეულებრივად, ვერც მოვასწრებდი ამ ხელშეკრულების წაკითხვას, იმიტომ რომ ისე მალე მოხდა ეს ყველაფერი, რომ არ იყო მისი დრო ანუ. და ჩვეულებრივად ხალი მოვაწერათ და უკვე მერე გამოგვიცხადა, რომ თქვენო მოგეხსენებათ ხარ თავდებში და თქვენი ის ხელშეკრულებები უკვე გადაიკითხეთ. იურისტები განმარტავენ, რომ 18 წლამდე მოზარდს თმას შემოსავალი აქვს, მხოლოდ წვრილმანის საყოფაცხოვრებო გარიგების დადება შეუძლია. ისეთი გარიგება, როგორც არის თავდებობა, გულისხმობს მისი მხრიდან მოვალის მიერ ნაკისრი ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში მთელი ამ თანხების დაფარვას, რაც, რა თქმა უნდა, იურიდიულად არასწორია და ეს თავდებობის ხელშეკრულების გაფორმების დროს ბანკს აუცილებლად უნდა შეემოწმებინა. შესაბამისად, ამ პირს, ეგრეთ წოდებულ თავდებს, აქვს უფლება მოითხოვოს ამის გამო მის მიერ დადებული გარიგების გაუქმებაც კი. მოკლედ, უკანონო ხელშეკრულების წყალობით არასრულწლოვანი ნინოს კრედიტ ინფოს შავი სიის კანდიდატია და საფრთხე მისი ოჯახის ქონებასაც დაემუქრა. ყოველდღე გვირეკავენ და გვაწუხებენ, თხოვენ, რომ გამოცხადეთ ბანკში. მეუბნები, რომ ჩემი შვილი იყო არასრულწლოვანი, 17 წლის, არ იცოდა ბავშვმა რაზე მოაწერა ხელი, მაგრამ მამას მაინც ყურადღებას არ აქცევენ. მაშინ არ გააფრთხილებიათ, როცა იყო თავდებში, თავდებობაზე რომ მოაწერინეს ხელი, არ გააფრთხილეს, ისე მოაწერინეს ბავშვს ხელი, ეს გამოცდრო მოტყუებით. ბოლო თვეების ტენდენცია ისეთია, რომ სულ მალე ბანკებიდან კრედიტის საიმედო ამღები ქვეყანაში თითქმის აღარ დარჩება. ექსპერტების აზრით, კრიზისის დაძლევა ამ ეტაპზე მხოლოდ სახელმწიფოს დახმარებითაა შესაძლებელი. ბუნებრივი სიტუაცია იქნება, რომ ხელისუფლებამ წმინდა საბაზრო მექანიზმებიდან გამომდინარე და ამ პირობებით ბანკებს უნდა შეუწყოს ხელი, რომ იმ მოზიდული თანხებით, რომელიც ჩვენი მეგობარი ქვეყნების მიერ იქნა ქვეყნისთვის მიცემული, გადასცეს ამ ბანკებს, როგორც ძალიან ხისტი და მკაცრი პირობით, რომ მათ განათავსონ ეკონომიკაში იმ პირობებით, რა პირობებით საერთოდ მიღებულია კონკურსის საფუძველზე, თავისი, თქვათ, დაზღვევის მექანიზმებით და ასე შემდეგ. ომიდან 5 თვის თავზე ბანკები, როგორც იქნა, მიხვდნენ, რომ სიტუაცია მათსავე ბიზნეს აზარალებდა. ბანკების ასოციაციის გადაწყვეტილებით ისინი მოვალეებს კატეგორიებად დაყოფენ და განსაზღვრავენ, ვის რა შეღავათი და უწესონ.